მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეს თქვენი დღია. დღეს მინდა გესაუბროთ ებრაელთა წერილის მე13 თავის მე6 ე მუხლიდან. ხოლო წმენის გარეშენ შეუძლებელია ღმერთისათვის აтноტყოფნა, ვინაიდან ვინ ზღმეთან მიდის, უნდა სწამდეს რომ ღმერთი არის და მის მაგიებელს მიუზღავს ის. ვინ ზღმერთან მიდის რაღაც ორი დამახასიათებელითვისება უნდა გქონდეს რომ 100 ამოვნოს ზღმერც რადგან რწმენის garešen ვერავინ 100 ამოვნებს მას რწმენა კი რა ფორმით უნდა გამოიხატებოდეს ადამიანის ფრიდან პირველი ეს არის ზღმერტის არსებობის რწმენა ვინ ზღმერთან მიდის უნდა სწამდეს რომ იგი არის в пикропро ам პირველ პუნქტში რომენზიაცა უბარი არის ვინ ზღმერთთან მიდის უნდა სამდეს რომ იგი არის პრობლემა ბევრ ადამიანს არ გააჩნია რადგან უმრავლესობა თვლის რომ ღმერთი არის მინდა გითხრათ რომ ბიბლია ამბობს эшმაქსაც წამს და კანკალეფსო მაგრამ მისირწმენა არცulis მის მომოვალს მან იცის მის მომოვალისად იქნება და მე მას ღმერთის ძმენ არაფერს არაძლევს ამიტომ პირველი ნაწილი ამ მუხისა ის რომ ვინ ღმერთთან მიდის უნდა წამდეს რომ იგი არის ჯერ კიდევ ბევრის მომცემი არ არის ქრისტიანის ძორებისათვის მაგრამ არის მეორე ნაწილი უნდა სამდეს რომ ღმერთი მისმაძიებელს მიუზღავს ანუ არ დატოვებს ხელსარიელს ღმერთის არსებობის რწმენიდან ღმერთის ხასიათის რწმენაზე უნდა გადავიდეს ადამიანი რომ ღმერთი არის და ეს ღმერთი კეთილი ღმერთია რომ ის აუცილებლად მოგცემს აუცილებლად მოგიზღავს თუმას ეთზე თუ მას ელი, თუ მის იმედი გაქვს, აუცილებლად მოგიზღავს ის. ამიტომ ბიბლია ამბობს, რწმენის garaშე შეუძლებელია ღმერთისათვის სათნოطყოფნა. ანუ ღმერთს რომ მოწონდეთ, ღმერთს რომ ვასიამოვნოთ, ჩვენ უნდა გვქონდეს მისი არსებობის რწმენა, რომ იგი არის და იგი არის ღმერთი, რომელიც არის კეთილი. ღმერთი რომელიც მიუზღავს ადამიანს, ღმერთი რომელიც არ გააუწოებს იმენს, ღმერთი რომელიც კეთილია თავისი ძებნelisათვის. როცა ასეთი რწმენა გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია დარწმუნებული ვიყოთ, რომ ღმერთს მოვწონვართ და ღმერთისთვის მოსაწონები ვართ. რომელთა 12:3. „ჩემთვის მოცემული мадリット ვეუნები ყველა თქვენგანს თქვენს თავზე იმაზე მეც ნუ იფიქრებთ ვიდრე უნდა ფიქროდეთ არამედ იფიქრეთ თავდაბlurად იმ რწმენის ყვალობაზე ღმერთმა რო გიწილადათ თითეულს ღმერთმა თითეულს უკვე მისცა უწილადა გაუნაწილა რწმენა შენ გაქვს რწმენა თუ უფალთან მოხვედი გჯეროდეს რომ მერთმა რაღაცა წილი რწმენისა ჩადო შენს გულში შენ გაახს რწმენა შენ შეგიძლია რწმენითი ცხოვრო შენ შეგიძლია სიამონოღმერც და მიიღო ღმერთისგან ის რა ხაც ეძებ რაც გსურს და razorც ლოცულობ და გახსოვდეს წმენა არქევანია პასუხად თხრამთ იესომ იკონიეთ ღმერთის რწმენა იკონიეთ ღმერთის რწმენა ანუ ჩვენი არქევანია ვიკონიებთ თუ არ ვიკონიებთ იკონიეთ ღმერთის რწმენა პასუხის გებლობას ჩვენ ზედებს ано ჩვენ ვართ პასუხისგებელი რწმენაზე ვიკონიებთ თუ არ ვიკონიებთ ამიტომ უფალმა გაკურთხოთ რომ გააკეთოთ ყოველთვის სწორი არჩევანი რომ იკონიოთ ღმერთის რწმენა რომ ის აუცილებლად მოგიზღავთ რომ ის კეთილი ღმერთია რომ არ შეუშვებთ თქვენს გულში ეჭს რომ შესაძ შეიძლება დაנגრიოს თქვენი ნდობა ღმერთის მიმართ და მუდამ იყნებით სწორი არჩევანის წინაშე და იტყვით ჩემი ღმერთი, კეთილი ღმერთია, ჩემი ღმერთი მომისღავს მე, ჩემი ღმერთი არაფერს იტოვებს მასთან ერთად, იესოსთან ერთად, ყველაფერი უკვე მომცა. უფალმა გაკურთხოთ, შეხვდებით მომავალ ჩარტოზე.